გამარჯობა, მე გიბრუნებით. ილეთობურიასკი. მე ვარ პროტი ილეთობური. ჩემი გვარი გამახსენდა. ჩემი გვარი გამახსენდა. ჩემი სახელია, ჩემი გვარი. ჩემი სახელია ყარაბაშვილი. მე ვარ ბებერი. მაგრამ მაგარი მოწყმარე ვარ. ბანი არ დაგვაძეს. ესა ჩემი მეგობრები. იმიტომ რომ მაღონებენ. გუშინ ხო ნახეთ, რა მაგარი პლანტიკელები იყო გოგოები, იმიტომ რომ ვერ ჩავჭერ როგიში, იმიტომ რომ შეხარ ბებერიო. და არ მოწონს როსი. ეხლა წამოგორდი, დავლიოთ კოქტეილი, მაგრამ ვიპოვნოთ ჯერ. სადმე და ვაიმე იარაღი არ გამოვაჩინოთ, დამბლოკავეს. კოქტეილი სადმე და მე ნუ იცინე ხარ ჩემ. მივაჯიშოთ. 1000 კილო, 5 კილო, 1,000,000 კილო, 5 კილო, 1,000,000 კილო, ყარაბაშვილი კილო. და მე ვარ ილადობურია, ნობიშვილი. არა, ყარაბაშვილი. რა მაგარი ვარ, მაგრამ ნობიშვილი ვარ. აბა ეხლა სამოდგეთ. ეხლა წავიდეთ აბანაში. და ვიბანავთ. ეხლა მოიღებთ. ეხლა შევიდეთ აბანაში. და კუპანიკ ჩავიჩმე. რა კარგია ბანავი ამ სხვედია ბუბულებში. ვა, შენ რა გიჩა? უკრაინელო. მოხკლა. აჰაჰაჰა, მე სვისკი გოგობი მიყვარი. და სვისკი ბიჭი მიყვარი. სანე, ვივარჯიშო წყალში. იმით რომ მე ნუბი არ ვარ. მე ვარ ყორებაშვილი. ყორებაშვილი. ნუ იცინი ხარ მე. ყორებაშვილი ვარ. და ამიტომ შემოვაქვე. ვიღაცა მოვიდა, მოდი აქ შენა. ვა, სვისკი გოგო. მოქკლავ ახლავე. ა, ბიჭი როდის აიდი მოვიდო? ხვალ, ბაკა. გავკეტოთ. რას არ უნდა ადამიანები სვისკი გოგოები უყვარს. და მაგარი ტრუსი მაქვს. დღეს ვიყიდე შორტი. არა, ტრუსი ვიყიდე ადადიასი. და პესი დავიხატე გუშინ. ვაიმე. მოდი ტოპი ავიღოთ ჯერ და გავხრიტოთ სრული. ტოპი სად მაქვს ვაიცები, ბოდო. ტოპი სად მაქვს ვაიცა? აი, აქ მაქვს ზუსტად. ეხა ჩემი კაი. ეხა. მოდი. ჩემი აი ჩემი მანქანა ლამბორგინი. ჩავჯეს მოდი. ჩავჯე. წავიყვანოთ. და ეხა ვასერებ ჩემ ტელეფონს. აბა, ჩემი ყვერი არ მყავს დღეს. ისაც. ვაიმე! ვერ ავწევ. ო, აქ ვიღაც პანჩიკელა გოგოები მოდიან, მაგრამ მე არ მინდა. წავიდეთ თბილისში. აი აქ არის თბილისი, აქ წერდა თბილისი. კალავს გავსით. გადი! წავედით კალავში. ვაიმე! ანუ ყერავდი. გაჭედა მეგობრო. ე? ნუ ლაპარაკო. ვიდეომ გაჭედა. აუ, დღეს მოჩა აქ გადავიღებთ მეორე ვიდეოს. აი ამ სახლში. აი ამ სახლში ზუსტად. აბა პაკა, ამას გამოვაქვეყნებ უეჭველზე უეჭველი. წავიდეთ მეტროში. გაგრძელება. სად წახვედით? თელავში. აი ესა თელავი მეგობრებო, ლამაზი თელავი. ალაზანზე უნდა წავიდეთ. თუ ვინ გააცვლილა? აი მე რა მაგალია რაზალია. ყალი ყალი ყალი. ბოლომდე ვიღაცები მიცი ბოლომდე ჩაცურებ. ჩემი მეგობრები არიან, მაგრამ რა ვქნა? ერთ-ერთი არა ყველი. არა მაგარი ბრიტიანი ყველი. ყველი. ხო, აი ჩემი ალაზანზის ეს მე ვიყიდე 15 კვანტით. ხო, რა ისინი ხარ, მე კვანტი არ გაქვს? ნუ ბებე ესენი. კაი, აქ დავასრულე. თუ გინდა შემდეგი ვიდეო, დამალაიქე. ილია პრანჭიკელა. შეხედეთ ამაზე ჩავჯექი ჩვენი ყვერი გამო. წავედით აქ. აქ. პატა ხალხი, ეს იყო ფრენკი. მაგარი უსდელია. უსდელია, დამიჯერი. მე მეტავი.